წლების განმავლობაში მოკლედ აქტიურად ერთობიან და ესე ვთქვათ, ამ ოკუპირებულ ქვეყანაში ხალისობენ რუსები, ოკუპანტის მოქალაქეები. შესაბამისად ჩვენ პროტესტის ნიშნად, რომ ეს ქვეყანა მათ არ ეკუთვნით და ეს მიწა მათი, ასე ვთქვათ, გასათელი არ არის. ამ პროტესტის ნიშნად გამოვედით, რომ ეს მესიჯები გავაჟღეროთ მათ მიმართ, რომელიც აი ზუსტად ამას ეთყობა, რომ რუსეთი არის მტერი, რუსეთი არის ოკუპანტი და პუტინი არის ადამიანი, არაადამიანი, პუტინი არის პირუტყვი, რომელიც ებრძვის საქართველოს, ებრძვის უკრაინას და დემოკრატიას და სხვა თავისუფალ აზრს. ომის გამო, აი რაც ხდება ჩვენთან ახლა უკრაინაში, იმის გამო დავიყვანეთ იმის შედეგი, მოვაცილე მათ ქვეყანას. რა მნიშვნელოვანია რა. თავი არ იგზნობს სასურველ ცხოვრებად ჩემ ქვეყანაში და გამოვედით ხალხავადად აქტიურად მოძრაობენ ძირითადად ამ დროს ვიდან ამოდიან ესე ირნობენ უბრალოდ და ვფიქრობ, რომ თითოეული ესეთი ნაბიჯი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ანუ შეიძლება მრავალრიცხოვან აქციებს შორის ყველამ რაღაცა პატარა აქტივობა მოიფიქროს, რომ ყველა ესეთი ნაბიჯი მნიშვნელოვანია, რომ რაც უფრო მეტი ხალხი ჩაებევა რაღაცა ერთ და ორ კაციან აქტივობაში, მით უფრო მეტი ხალხი, მით უფრო რუსი გაიგებს, რომ აქ არ არიან სასურველი ცხოვრებები და არ დაიგზნონ თავის სასურველებად.